აუქციონის დარიცხვა არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი დეტალი. როცა ჩვენ ვყიდულობთ აუქციონზე მანქანას, აუქციონი გვარიცხავს თავის მომსახურეობის საკომისიოს. ჩვენ ამ დანარიცხის დასათვლელად შევქმენით კალკულატორი, რომელიც განთავსებულია ჩვენ ვებგვერდზე. აი იქ დავტოვებ ლინკს, შეგიძლიათ გადაბრძანდეთ ჩვენ ვებგვერდზე და დამოუკიდებლად დათვალოთ თუ ამა თუ იმ თანხაზე რამდენს დაგარიცხავთ აუქციონი. კალკულატორი ითვლის როგორც კოპარტის აუქციონის დანარიცხს, ასევე AIA-ის აუქციონის დანარიცხს. დანარიცხია მინიმალური და ითვლის ჩვეულებრივ ღია შტატებს. ამერიკაში არსებობს სამი დახურული შტატი, სადაც სპეციალური კოდები ჭირდება, რომ შევიძინოთ მანქანა. მეტი დეტალისთვის აუცილებლად დაგვირეკეთ. ჩვენი მენეჯერები გაგიწევენ კონსულტაციას, მოგაწვდით ყველა ინფორმაციას, ან დატოვეთ კომენტარში კითხვა, მე ვეცდები, რომ ვიდეოთი გიპასუხოთ. მე ბაჩი ვარ გორდეზიანი, ჩვენ ვართ კომპანია 2M Cars-ი. ჩამოგვყავს მანქანები ამერიკიდან, იაპონიიდან საქართველოში.